ბათუმის საჭადრაკო კლუბი ნონას წევრმა მარიამ კალანდაძემ ჩეხეთის დედაქალაქ პრაღაში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე 14 წლამდე გოგონათა შორის ვერცხლის მედალი და 2025 წლის ევროპის ჩემპიონატის საგზური მოიპოვა. მარიამი იასპარეზებს აგრეთვე მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც მიმდინარე წლის 28 ოქტომბრიდან 10 ნოემბრის ჩათვლით ბრაზილიის ქალაქ ფლორიანოპოლისში გაიმართება. აქვე გეტყვით, რომ 10 და 23 სექტემბერს ბუდაპეშტში მსოფლიოს რიგით 45 საჭადრაკო ოლიმპიადა გაიმართება. ოლიმპიადაზე მატჩ არბიტრის სტატუსით მიწვეულია საჭადრაკო კლუბი ნონას დირექტორი გია ჭანტურია, ხოლო ამავე კლუბის მენეჯერი მარიკა ჯაფრიძე საჭადრაკო ოლიმპიადის სექტორ არბიტრი იქნება, რომელიც ქალთა ტოპ მატჩებს განშის. ფიდეს 100 წლის თავთან დაკავშირებით ბუდაპეშტში გაიმართება დაჯილდოების ცერემონია სხვადასხვა ნომინაციაში. მსოფლიოს 6 საუკეთესო ქალ მსაჯთა შორის ერთ-ერთ ნომინანტად მარიკა ჯაფრიძეა დასახელებული. ძლიერი ტურნირი იყო, კონკურენციაც. ტურნირი შესულიყო 9 ტური. თავიდან პირველ ტური მოვიგე, მაგრამ შემდეგ წავაგე. შემდეგ ზედიზედ მოვიგე 6 ტური და ყაიმი გავაკეთე ბოლო ტურში, რის შედეგად გავედი მეორე ადგილზე. პირველ ადგილზე გავედა სერბიელი გოგონა, მას შეხვდი ბოლო ტურში და დაამთავრა ყაიმი. მსოფლიო ჩემპიონატისთვის მომზადები, ფიქრობ, კარგი შედეგი უნდა დავდო. 2025 წელს ევროპის ჩემპიონატზე შევცდები, რომ ჩემი შედეგი გაუმჯობესო და პირველ ადგილზე გავიდე. მთელი ტურნირი ვფიქრობ ძალიან ღირსეულად და ძალიან წარმატებით განვლო. ფაქტობრივად 6 ტური ზედიზედ მოიგო, გამარჯვებით დაასრულა. ძალიან ძლიერი კონკურენტები ყავდა, მიუხედავად ამისა ტოლი არ დაუდო და ყოველას ღირსეულად ეპაექრა და გამარჯვებაც მოიპოვა, ნამდვილად დამსახურებული. წელს ფიდე აღნიშნავს თავის 100 წლის თავს, ფიდე 100-ის ეგიდით, მთელი რიგი ღონისძიებებია დანიშნული და ერთ-ერთი ღონისძიება არის დაჯილდოების ცერემონიალის. ერთ-ერთ ნომინაციაში კატეგორია Best Female Arbiter, ანუ საუკეთესო ქალი არბიტრის კატეგორიაში მეც გახლავარ წარმოდგენილი. მსოფლიოს 6 საუკეთესო ქალთა შორის დასახელებას ვფიქრობ უკვე წარმატებად შეიძლება ჩაითვალოს.